აღნიშნოთ, რომ 2015 წლის იანვრიდან მოყოლებული სხვადასხვა ქართულმა თეატრმა ძალიან საინტერესო პრემიერა შემოგთავაზა. Да матчорис მინდა გამოვარჩიო ბესო კუპრეიშვილის თამაში მაგიდასთან, რომელიც მან დადგა მარჯანიშვილის თეატრში. მსგავსი თეატრი მე არ ვიცი კიდევ არსებობს თუ არა ბესო კუპრეიშვილის თითების თეატრი მსოფლიოში. ვამბობ, კი იყენებენ ხოლმე სხვადასხვა ელემენტებს, მაგრამ აი ესეთი თეატრი კიდევ არსებობს თუ არა არ ვიცი. მას აქვს ულევი ფანტაზია, მინდა გითხრათ, და მისი ასე მგონია ყოველ შემთხვევაში, რომ მისი ფანტაზიის მასაზრდოებელი წყარო პირველში ყოვლისა ეს არის მუსიკა. იგი აგებს მუსიკაზე, აი სხვადასხვა ეწუდებს თითების, ძირითადად ეყრნობა თითებს. ახალი სპექტაკლი შეიძლება ითქვას, რომ ეს ერთგვარი სინთეზია, მსახიობები, ცოცხალი მსახიობები თამაშობენ, თითებია გამოყენებული, პლასტიკა, პანტომიმის ელემენტებიც არის, თოჯინებიც არის ამ სპექტაკლში გამოყენებული. ეს არის 10 თუ 12 ეწუდისაგან აგებული შემდგარი სპექტაკლი. სპექტაკლი აი ძალიან კეთილი სიყვარულის სითფოს მომტანია. ეს არის აგებული ასე, რომ თითქოს ანგელოზი დედამიწაზე ჩამოდის, რომელსაც ონისეონიანი ანსახიერებს და მოუნდება დედამიწის, ანუ ადამიანად ქცევა, გარდაქმნა და იგი გარდაიქმნება ადამიანად და შემდეგ აი სხვადასხვა ცხოვრებისეულ რაღაც სიტუაციებს გაითამაშებენ. თქვათ, ანგელოზის ადამიანად დაცემის ეპიზოდია ძალიან ისე ხატრულად გაკეთებული და ამ დროს მართლა ძალიან ისეთი მცირედი საშუალებებით, ანუ აი შავ ხელთათმანს იცვამს ამ ეპიზოდში ონისეს გმირი და აი ეს შავი ხელთათმანი რაღაცნაირად თქოს ეცემა აი სიმაღლიდან ამ მაგიდაზე, რამდენჯერმე მოხდება, მე თითქოს ზევით ადის, ანუ ვერაფრით ვერ ხდება, რამდენჯერმე იმეორებს ამ დაცემის მომენტს და ბოლოს რო დაეცემა, პატარა რაღაცა იმას ამოიღებს მაგიდის უჯრიდან და თითქოს დაიწვეთებს ამ იმაზე და წითელი ის ჩამო გეგონება სისხლი წვეთები გაჩნდაო. Да, ну, амис мере უკვე იგი ადამიანად გარდაიქმნება. გადიხარ გარეთ, რაღაცები გაწვება, ჩართავ ტელევიზორს გაწვება, ქუჩაში მიდიხარ, უყურებ ამ ხალხს რაღაც შავებში, რაღაც დაღურებული სახეებით და ეს შენს ეს ხო გადმოდის და აი სულ ფიქრობდი, აი უნდა დადგა სპექტაკლი, ხო, აი რაღაც ხარ გაჩერდები, არა რეჟისორი ხარ და თეატრი გაქვს და რაღაცა პრეტენზია გაქვს, ხო? და ეს არ მომხდარა ერთ დღეში და ორ დღეში, ეს წლების განმავლობაში რაღაცა გროვდებოდა, გროვდებოდა, გროვდებოდა და მიფიქრე, რომ აი მოდი შევეცდები, გავაკეთო სპექტაკლი, სადაც ადამიანები მოვლენ, მაყურებელი მოვა, დაისვენებს და წავა. აი ძალიან მინდოდა, რომ აი ბევრი სიყვარული ყოფილიყო, ცოტა სევდაც ყოფილიყო
იუმორი ყოფილიყო. იმიტომ რომ და ეს ყველაფერი მომხდარ იყო ძალიან მშვიდად, წყნარად, ყოველგვარი პრეტენზიის გარეშე. აი სულ იწყებ მე ფიქრს ვინ ითამაშებს ამ სპექტაკლში ჭირდება მე ცოცხალი პლანი თუ არ მჭირდება ისევ ჩახურულ სივრცეში უნდა ვითამაშო როგორც აი ის სპექტაკლი რომელიც ბათუმში დაიბადა თიებში ნიჟარაძესთან და ბესო ბესელიასთან ერთად მე დავიწყე დარბაზში სიარული 10 სცენაზე რაღაც ეს აი სივრცესაც მთხოვდა რომ აი გაშლილიყო ეს და აი ხედავდეს მაყურებელი როგორ ემზადებიან, როგორ აკეთებენ ერთი ეტიუდი რომ დამთავრდა მეორეზე, როგორ გადადიან ეს ყველაფერი. მე ჭოლა მეუბნება რა შვები. ნუ არის შენია მეთხარი აი მარჯანიშვილის თეატრი. მედი კაცო ნუ გეშენია დავა. მაგრამ მაინც არ გავრისკე ბოლომდე და მაყურებელი მაინც სცენაზე დავაჯინე, ოღონდ აი ეს უკანა სივრცე მაინც გამოვიყენე თავისი ხიდით. და ონისეზე შევაჩერე ყურადღება. იმიტომ ონისე მეთოჯინია. დამთავრებული აქვს ეს ის, მაგრამ ნუ მე წავიდა დრამატულ სახეობა და ძალიან კარგი სახეობია. რეპეტიციები იყო ძალიან საინტერესო. ერთხელში გავაკეთეთ ეს სპექტაკლი, მაგრამ უმეტესი ნაწილი იყო საუბარი ონისესთან. შენ ეს უნდა ითამაშო ეს. თქვენ ერთი პირობა მქონდა ონისე. მე რო ვიღაცა მითხრას, რომ ეს ონისე ონიანია. რომელიც რაღაც სპექტაკლში მყავს ანახი ან რაღაცა, ხო? იქ მოხსნი როლიდან თქვა რა. შენ უნდა გახდე მაყურებლისთვის ძალიან მოულოდნელი თქვა რა. ონისე ონიანი, აი რამდენ სპექტაკლში მყავს ნანახი და აქ გამოოცა მისმა ესე იგი პლასტიკამ, ну, რა თქმა უნდა, სამსახიობო ნიჭის ძალიან კარგი მსახიობია და აქვს სამსახიობო ნიჭი, მაგრამ გარდა ამისა, როგორც ჩაჭდა და გამოიყენა თავისი ხელები, ანუ თითები, ძირითადი დატვირთვა მოდის ონისეზე, ანუ ონისეს პერსონაჟზე და არაჩვეულებრივად ათამაშებს ხელებს, თითებს და ჩემთვის ეს ძალიან, ну, გასაკვირი იყო, იმიტომ რომ სხვა დროს ასეთი რამ ეს მისთვის პირველი შემთხვევა იყო ასეთ სპექტაკლში მონაწილეობა. მე მყავდა პედაგოგი ბატონი გივსარჩიმელიძე, ბესოს პედაგოგი, ვინც იყო ჩვენი რეჟისორის და ის გვასწავლიდა ელემენტარულ შეგრძნებებს, თუ რა შეგრძნებები იყო აუცილებელი მსახიობისთვის. და რაღაცებს მე რა პატარ-პატარა ეწეოდებით, შეგრძნებების ეწეოდებით გაგვიზარდა და ეს რაღაცა ერთი დიდი უზარმაზარი ეწეოდი გაგვაკეთებინა იმ თვალსაზრისით, რომ ჩვენ ზუსტად დაგვანახა როგორ დაიმუშავოს სახეობა. მე არ ვიდებ თავს საიმისოთ, რომ ხომ მე ვარ რაღაც სასწაული, ღმერთმა დამიფაროს ამისათვის, მაგრამ აი ეს რასაც ვაკეთებ, ეს იყო ჩემთვის ძალიან რთული. იმიტომ რომ აქ ერთობლივად თოჯინასთან ურთიერთობა, ეს არის უსულო საგანი, მაგრამ ამადროულად ძალიან სულიერი. ანუ სულიერია იმ თვალსაზრისით, რომ იგი მოქმედებს, იგი შემოდის შენთან კონტაქტში, იგი შემოდის შენთან ურთიერთობაში და ამიტომ ზუსტი უნდა იყო მასთან ურთიერთობაში. აი ზუსტად უნდა მიაწოდო და ზუსტად გაწოდო, გიბრუნებს უკან. რავი ძალიან რთული იყო თითების თან მუშაობა, იმიტომ რომ
თითით უნდა გადმოსცე რაღაცა ამბავი უნდა უამბო მაყურებელს. თავისთავად ეს როცა ვთქვათ სახიერ მიმიკას ეხება, ამ დროს ჩვენ ვიწყებთ ზუსტად იმ გრძნობისათვისებას, ანუ შეგრძნებას, რა გრძნობაც იმ წუთში, იმ გარემოში, იმ ატმოსფეროში არის აუცილებელი. ავიც რთულია ძალიან ეს ყველაფერი და მე ძალიან დიდი მადლობა მინდა უთხრა ბესოს, რომ ამის შესაძლებლობა მომცადა. მე კიდე ერთხელ რაღაცა ჩემ თავთან კი არ დავრჩი ამ შემთხვევაში მარტო. მე ვარ ჩემს ლამა სამყაროში, სადაც ძალიან ბევრი კარგი ამბავი ცოცხდება. ეს ახლა ახალი არ არის, როცა პლასტიკით ან მოქმედებით ან მოძრაობით გამოხატავ რაღაც ამბავს ყვები, მაგრამ იცით რა, რთულია დრამატული მსახიობის თუ ვერ ვიტყვი, მაგრამ აი უნდა ზუსტად დაიჭირო ის მომენტი, რომ აი თქვათ რომელი შენი სხეულის რომელი ნაწილი უფრო კარგად მოყვება ამ ამბავს. აი თქვათ არ ვიცი ხელის მტევანი, არ ვიცი სხეული, არ ვიცი ფეხები, მაგრამ ყოველ შემთხვევაში ალბათ როცა ზუსტად გრძნობ, ატარებ შიგნით ამ შენ სულში ამ ყველაფერს ზუსტად, აი მაშინ ზუსტად გამოცემ შენი სხეულით ამ მოქმედებით. ამიტომ მე მგონი ძალიან ბევრი დაფიქრებაა საჭირო, რომ ზუსტად მიაგნო ყველაფერს. Furnished off an apartment with a two-room robot sale. The coolerator was crammed with TV dinners and ginger ale. But when Pierre found work, the little money coming worked out well. C'est la vie, c'est the old folks. Go to show you never can tell. But no, Titev Rachecheba, Jer, Iletebs, Sekus Iletebs, Zalot Chuen. და შემდეგ გადავაქვს ეს ყველაფერი თითებში. და რაღაც ემოციას ვდევთ, აი როგორ ახსნა არ ვიცი, მაგრამ ეგრე გამოდის. თითქოს ეს თითები ვარ მე და ვაკეთებ მე ამ ყველაფერს. ანგო ხო გია მარღანიას დაგმულია. უცებ მომინდა რომ აი სხეულზე ყოფილიყო აი ამ ადამიანის სიყვარულის თემა ამოტივტივებულიყო და გადავწყვიტე რომ ტანგოთა და გიას დაუძახეთ. ისე გია მეთხარი აი ეს ტანგო ონისეზე უნდა მოხდეს თქვა რა. და ნუ გიამ ფანტასტიკურად გააკეთა ეს ყველაფერი, აი ბალერინა ესეც გია მარღანიას გაკეთებულია და ძალიან კარგად თანამშრომლობთ რა გიასთან, იმიტომ რომ ასე ვთქვით, გიას უკვე დაჭერილი აქვს მუღამი თითებით რა შეიძლება და რაღაცებს რომ კამათობთ, რაღაცებს ვცვლით, რეპეტიცია ჩვეულებრივი პროცესია და მასთან მუშაობა არის ფანტასტიკად. არანაირი სირთულე არ ყოფილა, მართლა რა გითხრათ. ონისესთან მუშაობა ერთი დიდი სიამოვნებაა. თოჯინას გყავს, თოჯინასთან გამოსილება გვაქვს მუშაობა, ჰამლეტი ხო სულ თოჯინებით არის. ნუ ახაც შევსვეთ თოჯინა, გყავს ძალიან სასაცილოა საყვარელი პანე თოჯინა. ძვანე თოჯინა მიყვარს ძალიან.
ისეთი ცოცხალია. აი წარეთა ძინა ძალიან მიყვარს. აი იტირებ კიდევ ასე ცოყარელი. ჰელი ენერგია ჩავდოთ მართლა დადებითი ენერგია ჩავდოთ ამ სპექტაკლში. ცით როგორ იყო თავიდან ონისე მახსენა, რომ აი იყო რეპეტიცია მხოლოდ საუბარი. ამ ყველაფერზე საუბრობდით და ბოლოს შევაკოწიცეთ ეს ყველაფერი ერთად და აი როგორ დადებითი ემოციებითაც მუშაობდით ჩვენ ამ სპექტაკლზე, მე მგონი ხალხის ესეთივე დადებითად განისყო სპექტაკლის მიმართ. ალბათ შარშანდელ თბილისის საერთაშორისო თეატრალურ ფესტივალზე ჩამოტანილი იყო სლავა პალუნინის თოვლის შოუ, სლავას თოვლის შოუ და აი იქიდან რაღაცა ნაწყვეტიც აქვს ბესოს გამოყენებული, გათამაშებული უფრო სწორად. აი გავაკეთეთ აი ეს ამ პატარა აი რაც პალუნინს აქვს და უშოთ ზვირადღირებული ტექნიკა რაღაცა ფენი ვიყიდე და ფენით აი მაყურებელს ვანახებ რომ აი ფენით კეთდება ეს. ის რა თქმა უნდა დიდი შოუა, მაგრამ ჩვენ ის გავაკეთეთ ძალიან პატარა. ალონინის გავლენა ამ სპექტაკლში არის. და მეუბნები, შენ უნდა გახდე საქართველოს პალუნინი თქო. კოპირებას ვერ გავაკეთებ და ახალი პერსონაჟი უნდა შემოვიდეს, აი რაღაცა კლოუნი, თავისი სევდი, თავისი იმით და ერთი დღე დავნიშნეთ, რომ აი გრიმი, როგორი უნდა კონდეს ამ ადამიანს გრიმი და ვინ იქნება ეს და რანაირი იქნება მისი გამომეწყველება. ერთი დღე იყო გამოყოფილი და ონისი წავიდა, გაიგეთ და ჩამოვიდა და რო შეხედა. ეგ არის თქვა რა. აი პალუნინთან ხო გახსოვს აი მოფრი არ რაღაცა და იყო ერთი ვარიანტი რომ აი ბუმბული და ონისე მოიტანა ერთი დიდი ბალიში და აი მოსინჯოთ რაღაცები და გავჭერი და ბუმბულები და უცებ შევხედე რომ არა თქვა რა მოდი ესე გავაკეთოთ რა ორი ცალი იყოს ორი ბედნიერი ადამიანი რომელსაც ერგო ეს ბუმბული და ისე რა ბუმბული მე ყველას მიაგე ეს არის სუვენირი ეს არის რაღაც სიმბოლოსავით არის რომ აი შენ შეგიძლია იყო ბედნიერი ეს გერგო შენ თითქოს ლატარიაში მოიგე და წლები გავა და უი ეს ბუმბული მე ხო იმ სპექტაკლში ყო ახლა დღეს სპექტაკლის შემდეგ გახსოვ ბავშვები ტიროდნენ ბედნიერი ბუმბული მინდა და აი იქ იყო დარჩენილი და ბავშვს ვაჩუქე და იქ არის აი ბოლოში ონის თქვენს გინდათ მე რე მოახსნევინ ეს თქვენს გინდათ არ მაქვს მაგრამ მე ვთქვი არ გინდა აი ცოტა შეარბილე არ მაქვს კი არა ამისთვის უნდა იოცნებო მიზანი უნდა დაისახო რომ ეს ბუმბული დაიჭირო.